კომუნიკატორი. ეგრეთ წოდებული სელფი ფოტოგრაფიის მოყვარულებს კომუნიკატორი წარმოგიდგენთ კომპანია Lenovo's products Vibe Extension Selfie Flash. გაჯეტი smartphone-ის ურსასმენების სტანდარტულ პორტში მაგრდება და არასაკმარისი განათების პირობებში მაშუქის ფუნქციას ასრულებს. Vibe Extension Selfie Flash ფოტოს გადაღების ხილაკის დაჭერისას აქტიურდება. Машин ინტეგრირებულია აკუმულატორი კი 100-მდე კადრზეა გათვლილი. დეველოპერების თქმით, მომავალში გაჯეტის განახლებული ვერსიაც გამოვა, რომელიც უფრო მძლავრი აკუმულატორით აღიჭურვება. რაც შეეხება მოცემულ მოდელს, მისი ფასი 29 ამერიკული დოლარია. Социальный ксели Facebook-ის დამფუძნებელმა მარკ ცუკერბერგმა განაცხადა, რომ 2015 წელს კვირაში ერთ წიგნს წაიკითხავს და ამისკენ 23 მილიონამდე ფოლოვერსაც მოუწოდა. ჩანაფიქრის განსახორციელებლად მან შექმნა Facebook ჯგუფი A Year of Books. ცუკერბერგის პირველი რჩეული კი ვენესუელელი ჟურნალისტის მოისეს ნაიმას პუბლიცისტური ნამუშევარი ძალაუფლების დასასრული აღმოჩნდა. წიგნის Kindle ვერსია Amazon-ზე 9 ამერიკული დოლარი ღირს. Марк Цукербергის თქმით, თუ მის გამოწვევას ფოლოუერები მიიღებენ, ეს იქნება ერთი წიგნის ყველაზე მასიური კითხვის პრეცედენტი კაცობრიობის ისტორიაში. Италиური მოდის სახლის Versace-ს 2015 წლის გაზაფხული ზაფხულის კოლექციის სახე ამერიკელი მომღერალი მადონა გახდა. Ახალი კოლექციის პორტფოლიოს ავტორები ცნობილი ფოტოგრაფები მერტ ალანსი და მარკუს პიგოტი არიან. Madonna's და Versace-ს შორის თანამშრომლობა პირველად 1995 წელს შედგა. Ამის შემდეგ მუსიკოსი უკვე მეოთხედ ხდება Versace-ს წარმომადგენელი. სხვადასხვა დროს ფოტოსესიებში მონაწილეობას Demi Moore, Holly Berry, Britney Spears და Lady Gaga-ც იღებდნენ. ფოტოგრაფებმა შავ-თეთრი ფოტოების გადაღება გადაწყვიტეს, რათა Versace-ს შავ კაბაში გამოწყობილი მოდელი და მისი მეტყველი სახე წინა პლანზე წამოწეულიყო. თუმცა არსებობს ასევე ფერადი საკმაოდ საინტერესო ფოტოებიც.